ამაზონის დაკარგული წევრები სწორედ სასამართლო პროცესში და რა კომენტარს აქვს დაკავშირებით პირადად თამაში. მე მოვედი იმიტომ რომ მათ გამოუცხადო თანადგომა და მხარდაჭერა. ეს ახალგაზრდა პატრიოტები ისჯებიან იმისთვის და სამართლდებიან, რომ მათ უყვართ ქვეყანა. მათ უთხრეს უარი ოკუპაციას, უთხრეს უარი რუსეთს, უთხრეს არა შერჩევით სამართლს და სწორედ ამიტომ არიან, რომ ამიტომ ხდება ეს ყველაფერი დღეს. და იმასთან დაკავშირებით ტენდენცია შეინიშნება ხელისუფლების მისამართით ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ საზოგადოებამ შეაფასოს სწორედ ეს. მე მინდია საზოგადოებისთვის ეს ყველაფერი.